დღეს საქართველოს ეროვნულმა ბანკმა მდგრად საბანკო და საფინანსო ქსელთან, საერთაშორისო საფინანსო კორპორაციასთან და შვეიცარიის ეკონომიკურ საქმეთა სახელმწიფო სამდივნოსთან თანამშრომლობით მდგრადი დაფინანსების ფორმს უმასპინძლა. ეს გახლავთ ყოველწლიური ღონისძიება, რომელსაც ეროვნული ბანკი 2018 წლიდან უწევს ორგანიზებას და აღნიშნული ფორუმი, რომელიც წელს ონლაინ რეჟიმში ჩატარდა, წარმოადგენს მნიშვნელოვან პლატფორმას, სადაც სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები ერთმანეთს უზიარებენ გამოცდილებას ამ მიმართულებით. წლევანდელ ფორუმზე ისეთი საკითხები იქნა განხილული, როგორიც არის გარემოსდაცვითი, სოციალური და მართველობითი საკითხების ინტეგრირება ფინანსური სექტორის საქმიანობაში. ამავე დროს აღნიშნული საკითხების გამჟღავნებისა და მათთან დაკავშირებული რისკების მართვის მნიშვნელობაზეც ისაუბრეს მონაწილეებმა. ასევე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მონაწილეები გაეცნენ დეტალურად ეროვნული ბანკის მდგრადი დაფინანსების ჩარჩოს და ამ მიმართულებით გადადგმულ აბიჯებს, რომელიც განსაკუთრებით საყურადღება იყო, რადგანაც საქართველომ სულ მცირე პერიოდში, მას შემდეგ რაც შეუერთდა მდგრად საბანკო და საფინანსო ქსელს 2017 წელს, საკმაოდ წინ წაიწია მიმართულებით და ის უკვე რეგიონში ლიდერი ქვეყანა არის ამ მიმართულებით. მნიშვნელოვანი აღნიშნოს, რომ აი ეს საკითხები, მდგრადი დაფინანსების საკითხები დღიდიდღე უფრო დიდ მნიშვნელობას იძენს და მზარდია იმ ცენტრალური ბანკების რიცხვი, რომლებიც მდგრადი დაფინანსების საკითხებს თავიანთ საქმიანობაში ითვალისწინებენ. და მნიშვნელოვანია და სასიამოვნო, რომ საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ადრევე გამოიჩინა ინტერესი ამ საკითხის მიმართ და დღეს უკვე საკმაოდ ბევრი სამუშაო გვაქვს ჩატარებული ამ მიმართულებით და გამოცდილების გაზიარებაც შეგვიძლია. At IFC, we believe that sustainability is critical for business success, and even more so now during the ongoing COVID-19 crisis. We need to accelerate bringing more sustainable projects for the economic recovery and build back better. The banks and as a financial capital providers, they have an important role to play, and they need to accelerate their climate-friendly and green projects investments and quadruple their size in their portfolio from 8% to 30% by 2030. The financial regulators, like National Bank of Georgia, on the other hand, have other also important role to play, and they need to encourage more higher environmental, social and governance standards. That is why IFC, together with the members of our Sustainable Banking and Finance Network and together with the National Bank of Georgia, we are working together to bring forward reforms and improved procedures to accelerate sustainable private sector investment.